შეგადი ახლა შენ ანკეს მოხსენ იმნაირს რო აი ეს თევს დეიჭერს ელეხ შენ მომეში კაი ანკესი მე რა ეს შენ იგარ დაგჭე დასალევ დაიკიდე გულზე იქ ძალკე კიდევ ჩანთაში მე დასალევა წამომი ბიჭო ეგი მიტო წამევიღე რო დიდი თევზი რო დევიჭირო ხო უნდა სიმამაცე და იგი მას შემძოლო ამე იყო დიდი იგი ჯები ეფიკა ჩემი მომე შენ კაი თე კაი ის ყარი მომი ჟა შენ გადააგდე თუ გინდა მე ვერ გადავალ გადააგდე ჰა გადააგდე ა გადავალ დო ხო დიდი სამიდი ხარ ბიჭო სა აბა საგადავალ მომეცი ბიჭო აგერ მომეცი თუ მაშინ გადააგდე მომე მე კი არ ვარ გათვა ბიჭო გადი ე არ მომარ ახლა გაძიე მაგ იგი გამოდი მე რეგე იქნება გამოგდო ცხვირში და გისროლო გულტბაში ოუ ამა საგადააგდო შეხედე ვიდი შეხედი ახლა მოვჭიმოთ ეს ცოტა უნდა იყოს დაჭიმული ხო აჰა გამომართვი ახლა რა დამადეკ ეს რა კაი ის ხონია შამპანურისიგი იგი კიდე დალევაზე ფროზი ოკი დია იმას შეხედე რო დაკრავს იმას და ამოარწყ დაკრა მე მგონი ბიჭო ჯერ არ ჩავარდინდა ჯერ მიდი მოჭიმე ეს ცოტა რა მოჭიმო კაი იყავი ახლა შენ აგერ და მე აქეთ ვისვით ეს ნენელა ასე ვქნა არ უნდა ნე გაანემე თავი აბა რაფერ ვიდი ასე ხო ვიქნე ბიჭო იდექი მაზე ცოტა ხანი ბიჭო ასე უნდა ვიდგე ბიჭო დელი დღე ბიჭო იდექი ბიჭო გადაიჭერ შემზადიძე გადააგდედა ბიჭო რას დღორინო ბიჭო აცა რა გაფხოვნეს თევზი ხო უნდა მივიდეს იმ მასე თუ იყირე ვინ მივა თევზი აყურებია ხოლმე თუ რა შეგი მიწამები ყმის ბიჭო დაარტყა ბიჭო სადიხედე ბიჭო რა და ვინ დაარტყა სადიხედე ვინ დაარტყა ვინ ვინ ვიე გაჩერდი ბიჭო გაჩერდი მე ვიდა ბიჭო დიდია მე მგონი რა არის ბიჭო დიდი რა მაშინ იმას რა რაფერდები ხმარო და გამოსახვალო 1000-ია გაჟრიალებს ხელში შეჭამა ეს აგე ბიჭია რა შეჭამა ასე მალე თუ ჭამს მაგი რა მაგა რა გააძღე მაგანა აჰა გეიჭი ბიჭო არ მომდო იმაში გეიჭი ბიჭო ბიჭიკია ხო ეს ნაზიკია ბრო იგი გამოგვატანა ტოსტები მიდი მეიტანე და წებისო უზმოთ პატარა შევჭამე იგი უბრალოდ ყველა შევჭამე შევჭამე აი ვაცალი აი კაი ბიჭო ბიჭიკია ხო ამის გელაია რო წევიდა სათევზო ერთ საათში ერთი ვედრო თევზი მეიყვანა და რა იყო მე მგონი არა ჩვენი დღე თუ რა თუ არ არის რა თევზი ე ბიჭო რა იყო ბიჭო რა იყო რამ გადაგრი აცალე ბიჭო ჯერ პატარა მოშიდეს ის თევსაც ბიჭო გელაია რო წავიდა და მეიტანა და ნახევარ საათში ერთი ვედრო თევზი მიტოა ორივე ხელზე დარჩენილი სამთით ნახევარ ბრაკონიერი ე დინამიტით რო თევზო დადეგი მოდი მიდი მოკიდე ხელი ე მოგიდე 1 საათი მეკიდა კაც არ მოდი. იდე ბიჭო დადე კიკინა და ნუ ნუ მაყირე ამ შრაკი. ცოტა როდევიშენო მე. და არ არის ჩვენი დღე გეუნები არ მოდის. ბიჭიკია ნაზიკია ბრო კატლეტები გამოგვატანა მეიტანე და გავგმილოთ იგი შევჭამოთ მე ვიდა შუა დღე შევჭამე იგი უბრალოდ რა ქენი
შევჭამე რა იყო იკადლეტერია დასატოვებელი შევჭამე რიყის ქვაჭამე შე რამგანაც ყველადადი სადადი ხარ ბიჭო შენ სადა პორტყიალი გამაგები ერთი სა ბიჭო თხელქვებს ვეძებ ეს სიკუტილადგინა ბიჭო თხელიქვებს რაფერ არ მინდა ბიჭო ამ თხელიქვებს ასე გავასრიალებ ამას ისე და შეიძლება ქემოვარტყა იმას და მოვაგდებ თევს მინარი ბიჭო ეს ამოდი ბიჭო ამკესთან მიდი გეიტანო შეიძლება შუატმაში იტანოს ბიჭო შენ ვერიჭერ მასა და მე მაინც მასა და ჩემი ჩემი მეთოდებია მე შენი მეთოდები და აძამო აწი შეთან ეს სათავსო მოაგო ეგარა აი ქორთა აი თუ არ დარწმო აკვევი მაგინას ერთაზები თუ არ მოვაგდო ხანახ მე ბიჭო ბიჭიკია ნო ის ხილი რო გამოგვეტანა ნაზიკია მე ვაშლიმს ხალი და იგი მე მიდი მეიტანე ის მაინც გევიშოლოთ პირი რა შევჭამე იგი უბრალოდ ის ხილი შეჭამე ბიჭო შევჭამე ხო მომისმინე აგერ მოდი ერთი შეჭამე ეს ჭიებიც ბარემ და წევიდე სახლში ამის დედაც მამას გეუნები დილიდანა წევიდე აი ჯერე ბიჭია ამანები რა გიმი ეს ძაო